გამარჯობათ ბატონებო. გილოცავთ სარდლობის დაარსების დღეს. მინდა დღევანდელი დღე მოგილოცოთ ყველას დასავლეთ და აღმოსავლეთ სარდლობებში. შემავალ თითოეულ ქვედანაყოფს და სამხედროს. თითოეულ სარდლობაში გამორჩეული ქვედანაყოფები ყვავს და ჩვენ ამით ვამაყობთ. თქვენ ხართ ჩვენი ქვეყნის საიმედო და ერთგული ჯარისკაცები, ღირსებით სავსე ადამიანები, რომლებიც თქვენი დაუზოგავი შრომითა და უანგარო საქმიანობით აძლიერებთ თავდაცვის ძალებს და ჩვენი ქვეყნის უსაფრთხოებას. მინდა განსაკუთრებული პატივისცემა გამოხატო თითოეული თქვენგანისა მიმართ ასეთი პატრიოტიზმისა და თავდადების გამო. სამწუხაროდ გმირულ ბრძოლებში არაერთი მებრძოლი დაგვეღობა. მინდა ქედი მოვიხარო ჩვენი გმირი მეომრების ხსოვნის წინაშე. მათ სახელებს ისტორია საპატიო ადგილს მიუჩენს. ჯერა რომ მომავალი თაობები ყოველთვის იამაყებენ ჩვენი გმირებით. დღეს მათ საქმეს აგრძელებს ხალხი, ვინც სწორედ ასეთი გმირობის მაგალითზე ისწავლა სამშობლოს უანგარო სიყვარული და ერთგულება. სწორედ ეს უკტავყოფს მათ სახელს. მინდა დიდი მადლობა გადაუხადო ყველა ყოფილ სამხედროს, ჩვენ საამაყო ვეტერანებს, წლების განმავლობაში სამშობლოს ერთგული მსახურებისთვის და სარდლობების გაძლიერების საქმეში შეტანილი წვლილისთვის. მნიშვნელოვანია, რომ ქართული ჯარი, მათ შორის დასავლეთ და აღმოსავლეთ სარდლობა, თავის გმირულ ისტორიაზე დაყრდნობით კვლავაც აგრძელებს განვითარებას. ჩვენი სამხედროების სამბრძოლო მზადყოფნის გასაუმჯობესებლად იქმნება თანამედროვე ინფრასტრუქტურა, გრძელდება სათანადო საშუალებებით მათი აღჭურვა და სულ უფრო ძლიერდება ჩვენი ქვედანაყოფების ლოჯისტიკური შესაძლებლობები. ქართული ჯარი სწორედ თქვენზე, ჩვენს მამაც სამხედროებზე დგას. თქვენზე ზრუნვა და დაფასება კი ჩვენი უპირველესი პრიორიტეტია. ჩვენ გავაგრძელებთ რეფორმებს და ყველაფერს გავაკეთებთ ჯარის სიძლიერის და თითოეული თქვენგანის დაფასებისთვის. თქვენთან ერთად ჩვენ ასევე გავაგრძელებთ თქვენი ოჯახების ხელშეწყობასა და სოციალური პირობების გაუმჯობესებას. მინდა კიდევ ერთხელ ჩემი მხარდაჭერა და განსაკუთრებული პატივისცემა გამოხატო ყველა სამხედროს მიმართ. გარწმუნებთ, სამინისტრო თქვენი პროფესიული წარმატების ხელშემწყობი და გულშემატკივარია. კიდევ ერთხელ გილოცავთ დღევანდელ დღეს, გისურვებთ მშვიდობას და წარმატებას. ღერთი იყოს ჩვენი ქვეყნის ფარველი.